მოკლედ, ესე იგი, home ჩანართის აი ეს front home menu-ს აი ეს front ჩანართი ჩვენ ფაქტურად განვიხილეთ, რაც არის აქ. აი ეს ტექსტებთან ტექსტის ფორმატირება ფაქტურად აი აქ ტექსტის სტილის შეცვლა, ზომის შეცვლა აქედან და ასე შემდეგ, ეს დეტალურად აღწერეთ თავის ფერის შეცვლით და თავის ყველა ამ ტიპის ფორმატირებით. აქ ნახეთ, რომ ეს იყო სიის გაკეთება, უნდა ასე ვთქვათ, ბულეტებით შეიძლება ესე ითქვას, გადაუნომრავი სია. აქედან ნახეთ გადანომრილი სია და არ გვინახავს, ნუ აი ეს ვარიანტი. ახლა ნახოთ აი ეს რა ხდება მაგალითად. აი ანუ ჩვენ რო დავწეროთ ესეთი რაღაცა, რომ მაგალითად გადანომრას როცა ვაკეთებდით, ხო? აი მაგალითად გვინდა ავიღოთ აი ეს, ხო? ნუ ესეთი მაგალითად MS Word-ი სიტუაციაზე რაღაც ესეთი MS Excel-ი ეგეც ესეთი რაღაც, ხო? თავისით ნომრავს. თუ არ გვინდა გადანომრა მეტი, კიდე Enter-ს დავაჭერთ და ამით გავაუქმებთ, ხო? ნუ ეს ნახეთ გადანომრილი აქნა, რა ტიპის გადანომრაც გვინდა, იმას ვაკეთებთ, ხო? ფაქტია power point და მეორე უკვე ავტომატურად იმაშება, ხო? ავტომატურად გადანომრავს. თუ აღარ გვინდა გადანომრა, ის Enter-ს დავაჭერთ და გავუქმდება. მაგრამ ნახეთ, აი აქ მაგალითად მოდი ესეთ რაღაცა გავაკეთოთ, თქვა პირველი ესა სიტყვა მაგალითად შევცვალოთ ფერი, თვითონ ფორმატია ესეთი რაღაცა, ხო? გავზარდოთ ზომაში და ასე შემდეგ. ეხლა თუ მე მაგალითად აი ამ ფორმატ Painter-ს ავიღებ, ან იგივე აი აქ, ეს ნიშნავს, რომ მე აქედან ეს ფორმატი ავიღე და სადაც დავაწყაპუნებ, იმას იგივე ფორმატს მიანიჭებს. ამ ნახეთ, მოუნიშნე, ხო, ეს აი ამ ფორმატით ავიღე და სადაც დავაწყაპუნებ, იმას იმ ფორმატს მიანიჭებს. ოღონდ ერთხელ. მაგრამ თუ მე მაგალითად ნახე, ორჯერ დავაწყაპუნებ, უკვე ან შეგვიძლია გადავატაროთ მაგალითად, თუ მთელი წინადადება თუ არ და ერთხელ დავაწყაპუნებ და უკვე ინფორმაციას მიიღებს აი ეს. ეს ამისთვის გამოიყენება. იგივე copy paste-ი აქედან ვიცით რაც არის და ასე შემდეგ. ანუ თუ ამას დავაკოპირებ სიტუაციაზე, აი მოუნიშნავ, დავაკოპირებ, უკვე აქ paste-ი ფუნქციონირებს და paste special-იც ნახეთ რა არის, რომ სპეციალური ჩასმები როგორ ხდება და ამას მე კიდევ ნახავთ გზადაგზა. მოკლედ ეს ფანჯრები მთლიანად გავიარეთ, clipboard-იც ნახეთ რა იყო, რომ აი აქ იყო ჩამახსოვრებული, დაკოპირებული და სადაც მინდა და როგორც მინდა მე იმას ისე გამოვიყენებ, თქვა სადღაც აი აქ მინდა, ხო, მთელი წინადადება და ამ ტექსტია დამახსოვრებული აქ clipboard-ში. ორჯერ დავაწყაპუნებ, ჩამისვავს აი აქ. სადღაც კიდე მინდა ქვემოთ და თქვა ბევრი ცელი ტექსტია, ხო? ისევ დავაწყაპუნებ აი აქედან და ისევ ჩამისვამ სიმ სიტყვას, რამდენი ჯერ დავაწყაპუნებ და ასე შემდეგ. მოკლედ აი ეს ყველა ნიუანსი აი აქ განვიხილეთ და ეს ამას მიიყევით ეს გზადაგზა, იმიტომ რომ ესეთი რაღაც ნიუანსები ცოდნა გაგიადვილებთ მერე მუშაობას რა, ეს არ ჩააგდოთ და ეს გაიმეორეთ ხოლმე ვიდეოსაც ავუყურებთ. მოკლედ აი აქ ეს ყველაფერი ჩვენ გავიარეთ, წინა ვიდეოებში კარგად ჩანს და პლუს აი ეს რას ნიშნავს, ახლა მოდი აი ეს გავიაროთ. აი მაგალითად ავიღოთ ერთ-ერთი აი ეს და დავწეროთ, რომ ესეთი რაღაცა MS მაგალითად ოფისიო საოფისე პროგრამებში რა შედის, ნახეთ. დავაწყაპუნე, ხო, ახლა მე ქვემენიუმიდან ნახეთ tabs ვაწვევი, აი relax tabs კლავიატურაზე. და შეიძლება შეგნით 1-1, ანუ MS Office-ის საოფისე პროგრამებში რა შედის, ხო? მაგალითად ვიცით, შედის MS Word-ი, MS Excel-ი და მაგათ PowerPoint, ხო? PowerPoint. ახლა ნახე, აღარ მინდა მეტი ქვემენიუ, ხო? კიდე Enter-ს ვაჭერ და გამოვედი უკვე მეორეგან გამოვედი. მაგალითად გრაფიკული პროგრამები, ხო? ან დიზაინური პროგრამები ან რაღაცა, ხო? და ესე აი რა შედის დიზაინურ პროგრამებში, ხო? Enter-ს ხო დავაწექი, ეხლა ამის იქვე მენიუ მინდა გავაკეთო. ისევ tabs ვაწვევი კლავიატურზე, tab-ი. და შედის მაგალითად. აი შეიძლება შეგნით და უკვე დიზაინურ პროგრამებში რა შედის? Photoshop-ი, რაღაც Corel-ი, სიტყვაზე და ასე შემდეგ, ხო? Illustrator-ი. ეხლა ნახეთ, ხო დავაწექი Enter-ს. მეტი აღარ მინდა ეს ქვემენიუ, ხო? კიდე Enter-ს ვაწვევი და უკვე სხვა
მენიუ გამოდის, ხო? ხედავთ, ანუ ესეთი რაღაცა შეგვიძლია გავაკეთოთ. მიხვდით, ან შეგვიძლია კიდე დავწვრილმანდეთ მაგალითად, ნახეთ. აი თუ დავწერ მაგალითად ესეთ რაღაცას, ხო? ა დიზაინერი პროგრამები, ხო? მაგალითად, ნახე. შევიწიე შიგნით, ეხლა დიზაინერი პროგრამები არის ორგანზომილებიანი და სამგანზომილებიანი, ხო? ანუ აი ეს მაგალითად აი 2D პროგრამს ორგანზომილებიანი. ნახე, ხოვაწვევი ენტერს, აქაც კიდე შიგნით შევიწევი, ნახეთ, 3-ის 1-1 გამოდის უკვე, ხო? მაგალითად ფოტოშოპი მაგალითად და ილუსტრატორი ეკუთვნის ორგანზომილებიანს. ეხლა ნახე, აღარ მინდა ხო აქ მეტი ჩამონათვალი, აი 3-ის 1-ის ქვემენიუში. კიდე ენტერს ვაწვევი და უკვე 3-ის 2 გამოდის. ანუ კიდე ენტერსო დავაწვე მე, აი აქ უკვე აქედან გამომიყვანს. ამიტომ მე ჯერ აქ რა დავწერე? დავწერე აი აქ ორგანზომილებიანი გრაფიკული პროგრამებისთვის. აი ეს მოდი გავამოკლებ. ეხლა ნახე, ენტერსო დავაწექი. მეტი აღარ მინდა ჩამონათვალი გავაკეთო, ხო? კიდე ენტერს ვაწვევი და უკვე 3-ის 2-ს ვაკეთებ. მაგალითად, სამგანზომილებიან. ნახეთ, უკვე აქ 3D Max-ია ეგეთი, არქიკადი და ასე შემდეგ. მე უკვე კიდე ენტერი, ენტერი და გამოვდივარ. ანუ ნახეთ, როგორ აი აქ ცუდად გამომივიდა, თუ არ ვწდები ბოდიში. აი აქ უნდა გამეკეთებინა ესეთი რაღაცა, შეხედეთ. სამგანზომილებიანში, ხო? აი შიგნით უნდა შემოვიწიო 3-ის 2-ის 1 გამოდის, ხო? ეს 3D Max, რა თუ ვერ გებულობთ, რასაც ვერ გებულობთ, მკითხეთ. ანუ ამით ახლა ენტერით უკვე გამოვალ საერთოდ გარეთ, აი ეს. ანუ ამით მე ვაკეთებ კიდევ ერთხელ აღვნიშნავ ჩაშლას აი ამ მენიუებისას. აი მესამე მაზე რა ქვია, ჩამონათვალზე, სის მესამე ჩამონათვალზე, რომელიც უკვე შედგება ორი ქვემენიუსგან, ეს ცალკე ესაც, ანუ ეს ყველაფერი ეკუთვნის აი ამ მესამე სის მესამე ვარიანტს, ხო? და მისი ქვესიები არის. ქვესიებად მაქვს უკვე ჩამოშლილი აი აქ. და ასე შემდეგ, ანუ ეს მეტი თვალსაჩინოებისთვის თუ რას ვაკეთებთ, აი ესეთ მეერად შეგვიძლია გამოვიყენოთ აი ეს ვარიანტი აი აქ სის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ აქ ესეც კარგად გვაქვს გახსნილი ჩვენ თუ რა ხდება ტექსტის ასე ვთქვათ მდებარეობის მხრივ, ეს განცხადებაში საგანცხადების წერას სწავლობდით, იქ ახსენით აი ეს ყველაფერი პლუს თავისი აი აქ აი ამ დანამატებით ესეც კარგად გვაქვს გახსნილი ჩვენ აი აქ ეს თემა. ასევე კარგად ახსენით აი ესეც, რომელიც ასე ვთქვათ, აი space remove რასაკეთებდა, როცა ეს დაცილებულები იყვნენ ერთმანეთთან, თქვათ ესეთი რაღაცით, ხო? აი აქ მეტი სივრცე იყო და ასე შემდეგ, ჩვენ შეგვიძლია ეს მოგვენიშნა და remove space-ით უკვე აქედან გავგეკეთებინა თუ რამე. გიბეთ დიახ. აჰა. კი. ხო, ნახეთ, აი ამ ღილაკი ფორმატ პეინტერი თუ აი ამით. აი, ნახე, აი მაგალითად, მოდი ავირჩიოთ აი ფორმატ ფეინ. ოღონ ჯერ რაღაც ფორმატი მივცეთ, აი მაგალითად გავამუქეთ, დავხარეთ, ზომა მივეცით, ფერი შევცვალეთ, ხო? აი ავიღეთ ფორმატ პეინტერი და სადღაც დავაწყაპუნე ამას იგივე ის მიიღო. ეხლა მე აი აქ მე თუ ეხლა ნახეთ რა ხდება, ხო? ფორმატი როგორ შევცვალოთ, ეხლა შეხედე. აქ შე არის ეგეთი ვარიანტი, აი clear formatting, შეგიძლია აქ დააჭირო აი clear formatting-ი და ეხლა ნახეთ, თუ აქედან დაიწყებ ისევ ნახეთ, ისევ ამას გააკეთებს, ხო? ამიტომ clear formatting-ით ამას რო შეცვლი, მე უკვე აი ნახეთ ჩვეულებრივ წერს. ანუ clear form, ჩვენ ეს ერთხელ ახსენეთ, აი მაგალითად ეხლა აქ ნახეთ რა ხდება
დახრა, ესა გამუქება, დახრა, ფერია შეცვლილი, შეიძლება ხაზი იყოს გასმული, ხო? ეს სათითაოდ რო ახსნა, უკუ პროცესი წავიდეს. სათითაოდ აქედან უნდა გამორთო ეს ყველაფერი, ხო? ამიტომ ასე სათითაოდ რო არ დაიწყო ამის, ესა პირდაპირ clear formatting, აი აქედან და აბსოლუტურად, ნახე, აი მონიშნულია, ხო? აბსოლუტურად ყველაფერი დაუბრუნდება საწყის პოზიციაზე. ხო, ესეთი ვარიანტია. მოკლედ, ну აქ ეს ჩარჩოდა ეს ყველაფერი ჩვენ საკმაოდ კარგად გვაქახსნილი. ან თუნდებავთ კიდე ერთხელ აი მოვნიშნოთ აი ეს და აი აქედან ჩვენ all border-ში ვსვამდით რაღაც კონკრეტულ მონიშნულ ტექსტს, ხოლო თუ ჩარჩოს ფორმატირება გვინდა კიდევ აი borders and shading-დან აი აქ დახულობდით რომ ვაძლევდით აი აქ stills. რა სტილიც გვინდო და ავაძლებთ აი აქ რა ფერიც გვინდო და ყველაზე აი ეგ ფერი ავირჩიეთ და ოკეი რელაქს დაწკაგუნებით ჩარჩო მიიღებ და იმ ასე ვთქვათ იმ სტილს. ხოლო თუ აი აქედან borders and shading-დან ჩვენ გადავალთ page border-ზე უკვე ეს გააკეთებს ასე ვთქვათ თვითონ მთლიანად აი ამ page-ის ჩარჩოს აი მაგალითად ავიღოთ რაღაც ესეთი და ოკეი რელაქს დაწკაგუნებით აი თვითონ მთლიანად გვერდის ჩარჩოს მივიღებთ. ან შეგვიძლია კიდევ აი აქ არის ესეთი დანამატი არტები, ნახეთ, ჩანახატია ესეთი. რაღაც ერთ-ერთს აირჩევ, აქ ჩამოთვლილია ბევრი, ასე ვთქვათ, რაღაც ესეთი. და ნუ ერთ-ერთი სიტყვაზე ავირჩიოთ და მივიღებთ აი გვერდისთვის აი ესეთ რაღაცას, ასე ვთქვათ. მოკლედ, დანარჩენია აი აქ ერთი ასეთი find და replace. აი მაგალითად რაში გვჭირდება find და replace. გვაქვს მაგალითად ძალიან ბევრი ესეთი ბევრი ტექსტი, ასე ვთქვათ, ვრცელი ტექსტი და ნუ აი აქ გვინდა მაგალითად რაღაც სიტყვის შეცვლა, ვთქვათ, სხვა სიტყვით, ხო? აი მაგალითად ამ Word-ი გვინდა შევცვალოთ რაღაც სხვა სიტყვით, ხო? ახლა აქ ტექსტში ეს ბევრად ბევრგან მეორდება. ამიტომ რო არ გამოგვჩეს და მსგავსი რაღაც, აი აქ არის find. Find ნიშნავს, რომ აი ჩვენ ვიპოვნოთ რა სიტყვა გვინდა. აი find მაგალითად ვიპოვნოთ word-ი, ხო? აი სამგან იპოვნა, ნახეთ. სამგან არის. რეზულტი არის, შედეგი არის სამგან. ეხლა მე მინდა ამის ასე ვთქვათ replace, აი აქედანვე შემიძლია ეს, ან პირდაპირ replace აქედან გამეკეთებინა. ანუ შევცვალო რითი. აი მაგალითად აი ნახეთ word სიტყვა, აი replace, ხო? მინდა შევცვალო რითი. აი find ეს ვიპოვნო, ხოლო შეცვლა მინდა მაგალითად word-ი შევცვალო რაღაც აი მაგალითად Windows-ით. Windows. ნახეთ რა ხდება. თუ replace-ზე დავაწვევით, აი word-ი პირველი მონიშნულია, ხო? replace, ნახეთ, აი შეცვალა word-ი Windows-ით. გადმოხდა აი აქ შემდეგზე. აკაც replace, აკაც შეცვალა და მე შემდეგზე გადმოხდა. მაგრამ ეს რომ ჩვენ ესე სათითაოდ თუ არ გვინდა, სათითაოდ, ხო? მაშინ ესეთ რაღაცას გავაკეთებ, ნახეთ. დავაწვევით replace-ზე პირდაპირ და ვეუბნებით რომ აი ეს Word-ი შემიცვალე Windows-ით და ნახეთ replace all. პირდაპირ ესე დავაწვევით სამი ვარიანტი გააკეთა და ნახეთ, ნახეთ რომ აი სამივეგან შეიცვალა. რაც იპოვნა, ყველგან შეიცვალა ეგ თუ Windows-ი, Windows-ი და Windows. ანუ ესეთ რაი რაღაცას გავაკეთებთ, ასე ვთქვათ, აი ამ შეცვლებით და აი ამ Find Replace, აი ამ სერვისით, ასე ვთქვათ. ასე რომ ეს, ასე ვთქვათ, ეს თემა მე მგონი არ არის რთული და რამე გაუგებარი. ეხლა მოდი ეს ბორდერი არ გვჭირდება. Page border-დან ვიცით რომ არ გვინდა. და ეხლა ესეთი თემა განვიხილოთ. ჩვენ ნახეთ რომ როდესაც მაგალითად ახალ ფურცელს ვხსნიდით, მე მაშინ ახსენე რომ აი სადაც აცინცინდება კურსორი, იქედან ვიწყებთ, ასე ვთქვათ, ბეჭდას. რატო? იმიტომ რომ მაგალითად
თუ ზემოთ დავიწყებთ, ეს ჰედერია და ეს ჰედერი და ფუტერი ჩვენ კარგად გავარჩიეთ, ხო? ანუ თუ აქ დავაწყაპონებ აბსოლუტურად, აი ზემოთ აბსოლუტურად სხვა რაღაც იხსნება, რასაც აი აქ ავირჩევთ ან ავკრიფავთ ტექსტს თუ რაც იქნება, ყველა გვერდზე გადავა ის ავტომატურად. ეს არის, იმიტომ რომ ეს არის ჰედერი ყველა გვერდისთვის. ან აქედანვე შეგვიძლია ჩვენ ავირჩიოთ, ან მენიუც არის მაგის სპეციალური, აი ინსერტიდან ჩვენ შეგვიძლია აგვირჩია ჰედერი და ფუტერი, ან აგი page number-ი და თუ ავირჩევთ გვერდების გადანომრას, აი აქედან, ესე იგი ეს ნიშნავს, რომ მე მინდა მაგალითად გადანომრა მოხდეს ტოპზე, ანუ თავში იყოს გადანომრა, ან ქვემოთ იყოს გადანომრა ფურცლის ბოლოში და ასე შემდეგ, ხო? მე ფურცლის ბოლოში იქნება მარცხნივ შუაში, მარჯვნივ თუ ასე შემდეგ, ან ესეთი სახე კონდეს, ხო? აი ეს ახლა თუ აი აქ დავეთანხმებით ამყოლებს, ყველა გვერდზე იქნება ესეთი გადანომრილი, აი page 1. თუ ჩამოვალ შემდეგ აი მეორე გვერდზე, აქაც ასეთი სიტუაცია დაგვდება, ნახეთ. აი ყველა გვერდზე იქნება აბსოლუტურად აი გადანომრილი აი ეს გვერდი. ანუ მოდი ჩამოვიდეთ მეორე გვერდზე. აი აქ მეორე გვერდზეც იქნება აი page 2 მოცემული და ასე შემდეგ. მოკლედ აი ეს რაც შეეხებოდა იმას, რომ აი კურსორი სადაც აცივცინდება, იმის ზემოთ არ ვიწყოთ მუშაობას. ან თუ ეგრე გვინდა, მაშინ ესეც გითხარით, რომ აი სახაზავებია, თუ არ ჩანს ეს სახაზავები VW-დან გამოვიდან როლერი, აი ამ ღილაკის ჩართვით და შემდეგ შეგვიძლია აი აქ მაუსის აი ამ ზოლზე მიტანით, როდესაც მაუსის კურსორი მიიღებს ორ მაგისტრის ფორმას, დავაწყაპოთ და ავწიოთ ზემოთ და შესაბამისად კურსორი ზემოთ აიცებს. ისე იქნება, აი აქეთ ამ ხრიდანაც აი აქ ესეც მინდორია, ასე ვთქვათ, მოუკიდებთ ხელს და გამოვიდეთ მარცხენა მხარეს და დავიწყოთ კუთხიდან, ასე ვთქვათ, მუშაობას. მოკლედ რაც შეეხებოდა, ეს იყო home menu-ს აი ეს განხილვა, ასე ვთქვათ. ასევე insert menu-ში ჩვენ ნახეთ table-ი ძინა გაკვეთილზე და ნახეთ კონკრეტულად ამის გამოყენება CV-ს შედგენაზე, როგორც აი გადატარებით, ასევე insert table menu-ს გამოყენებით და ასევე draft table-იც, ანუ ეს ფანქარიც გამოიყენეთ და ნახეთ რაშიც გვჭირდებოდა ეს ძინა გაკვეთილზე. იგივე picture, ანუ სურათის შემოტანა, ნახეთ რამოდენიმე გზა სურათის შემოტანის და ნუ სურათის ფორმატირებაც ნახეთ. მიკროფონები გამორთეთ, მეგობრებო, მიკროფონები. მოკლედ აი ავირჩიეთ რაღაც სურათი. და ორჯერ დაწკაპუნებით, შემოვიდა სურათი. მისი ფორმატირებაც აი აქედან ხდება და ნახეთ ჩვენ თუ რა სტილით გვინდა შემოვიტანოთ მაგალითად სურათი, აი ესეთი სტილით, აი ესეთი სტილით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ესენი ნახეთ ძინა გაკვეთილზე მოკლედ. და მეორე ფორმა ის იყო, რომ თვითონ shape-ი ავიღეთ, ну მაგასაც ნახავთ ახლა. მოკლედ აი ეს სურათის გადაადგილებას თუ ვერ ვახდენთ, ჩვენ თქვით, რომ აი აქ მის გვერდით აი ეს layout option-ებში ავირჩიოთ ერთ-ერთი ნებისმიერი და უკვე სურათი თავისუფლად მოძრაობს ნებისმიერი მიმართულებით. შემდეგ insert-დან მოკლედ სურათის შემოტანას ნახეთ, ასევე ნახეთ shape-ები, რომელიც გამოვიყენეთ და ჩვენ კიდევ ბევრჯერ გამოგვადგება ეს დოკუმენტის შედგენისას. ნუ აქ იყო რამოდენიმე ვარიანტი, ერთ-ერთი მაგალითად აი ეს, თუნდაც rectangle, სადაც აი ავირჩევთ აი ამ ხილაკს. როგორც აუცილებელი იყო აი აქ ტექსტის თუ სურათის შეტანისას მარჯვენა ღილაკი მასზე დაწკაპუნებით და edit text menu-ს არჩევით, რომ აი აქ პირდაპირ აქ ჩავარდეს სურათი, აი მაგალითად insert-დან picture ავირჩიოთ ნებისმიერ სურათს, რომელიც პირდაპირ აი აქ მოთავსდება. ამის ფონის მოსაშორებლად ჩვენ მოვნიშნავთ თვითონ აი ამ ასე ვთქვათ აი ამ ფიგურას, ამ shapes და გაჩნდება ეგ სპეციალური მენიუ ფორმატი, საიდანაც უკვე ამ ფორმატში გადავდივართ და თუ ფონი არ გვინდა, ან თუ სხვა ფერის ფონი გვინდა, ან საერთოდ არ გვინდა, no fills ვირჩევდით. ასევე ჩარჩო, აუნიშნავთ ჩარჩოს, რომელსაც ასევე მენიუ გაჩნდება აი აქ shape outline-დან, ან თუ
თუ გვინდა ჩარჩო, თქვა, რომელიმე ფერის და ასევე გვინდა რომელიმე სტილის თუ სისქის და ასევე სტილის, აი სტილიც აქედან შეგვიძლია ავირჩიოთ, ან თუ არა და საერთოდ შეგვიძლია ის გავაოქმოთ, აი outline-ით და მივიღებთ სურათს ესეთი ფორმით. ასევე smart art-ები, რომელიც ჩვენ უნდა გამოვიყენოთ შემდეგ დავალებაში და საგამოცდო ასე ვთქვათ, საკითხშიდაც ეს ყველაფერი, რასაც გავდივართ, იქნება და პლუს იქ იქნება smart art-ები. ახლა რას ნიშნავს ეს smart art-ები? ანუ ასე ვთქვათ, ბევრნაირი ვარიანტია ამის, რაღაც ჩამონათვალს როცა ვაკეთებთ აი პრეზენტაციის დროს ან რაღაც მსგავსი. მისი ჩამონათვალი აქ ბევრნაირია. ერთ-ერთი ვარიანტი ავიღოთ მაგალითად თუნდაც აი ეს ვარიანტი. ან თუნდაც აი ეს ვარიანტი მაგალითად ავიღოთ. ოკეი, ღილაკს დაწკაპუნებით, აქ გამოვა აი ეს ვარიანტი. მოდი ეს რა თქმა უნდა ჩარჩოში, მოდი აქ დავაწკაპუნოთ კურსორი და რა თუნდაც იყოს აი აქ. აი მაგალითად მოდი ეს გავადიდოთ ახლა. ჩვენ გჭირო აღარ აქ რა თქმა უნდა ეს მოდი ცალკე ავიღოთ აი აქ. გადავიდეთ insert-ში, smart art-ებში და როგორც გითხარით, ავირჩიოთ აი წრიული მაგალითად აი ეს ვარიანტი. აი მაგალითად ეხა რა ხდება აი აქ, რაში გამოგვადგება. აი მაგალითად ნახოთ, მოდი აქ ჩავწეროთ Windows-ი. უფრო სწორად, იგივე MS საოფისე პროგრამები და აი რისგან შედგება მაგალითად ორტი, აი აქ. აქ PowerPoint-ი. და ესეთი რაღაც საპრეზენტაციო სახე რომ მივცეთ, ასე ვთქვათ, რომ იგივე საოფისე პროგრამები ბევრი რაღაცისგან შედგება, პროექტი მაგალითად. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ესეთი რაღაც საპრეზენტაციო ფორმის სახე მივცეთ და ნებისმიერი რაღაც ანუ აქ შეგვიძლია დავამატოთ კიდეც მაგალითად. აი აქ როდესაც მამას მოუნიშნავთ, მისთვის მეკითხათ, რომ აი სპეციალური მენიუ ჩდება, აი დამატებითი მენიუ. თუ აი ამას მოხსნით, მოუნიშნოთ, ნახეთ, აბსოლუტურად სხვა სახის მენიუს ვიღებთ აი აქ. მოუნიშნეთ ხო აი ეს. აი add shape, ნახეთ. და გვეუბნებიან, ერთ-ერთი მოუნიშნოთ მაგალითად აი ეს მოუნიშნოთ ხო, ნახეთ, add shape და გვეუბნებიან. after და before, ანუ აი ამის შემდეგ თუ მანამდე, ნუ არ აქვს მნიშვნელობა, ხა თუ მნიშვნელობა არ აქვს, მაშინ after იყოს შემდეგ და აი აქ შეგვიძლია კიდევ რაღაც ასე ვთქვათ ტექსტი ჩავწეროთ. მეილი და რაღაც ეგეთი რა. კიდე გვინდა დამატება, რა თქმა უნდა, ისე vet shape-ი აი აქედან და ისე ან ამის წინ, ან ამის შემდეგ, ან შეგვიძლია მანამდე, ანუ ამასა და ამას შორის თუ გვინდა ჩამატება, აი before და აი აქ ჩაემატება და აქაც შეგვიძლია რაღაც ტექსტი შევიყვანოთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ესე ესეთი სახე მივცეთ ამას. მე რო უკვე სტილებია აი აქ მაგალითად ჩამოვშალოთ და აი რა სტილის გვინდა, როგორი სტილის გვინდა, ავირჩიოთ აი აქ სტილები. თვითონ აი აქ ესეთი ვარიანტიც არის სტილების, აქ ჩამოვშალოთ და უკვე სტილისტურად როგორ შეგვიძლია გავაფორმოთ აი ეს. ოკეი, ეს არის მოცემული აი აქ. მოკლედ ეს რაც შეეხებოდა აი ამ ასე ვთქვათ insert menu-ში განლაგება ჩარტები, ამასაც განვიხილავთ რა თქმა უნდა. ამას Excel-შიდაც განვიხილავთ, ფართოდ გამოიყენება ჩარტები, ანუ გრაფიკული გამოსახვა იმისა, რასაც მაგალითად ჩვენ ტექსტურად ავსახოთ, მე უკვე გრაფიკულად გამოვსახავთ იმ ტექსტურ მონაცემებს. მაგალითად screenshot-ი ეს პირდაპირ უღებს სურათს ეკრანს, რომელიც მე პირდაპირ შეგვიძლია ჩავაგდოთ აი აქ გამოიტანა. მე რაც მაქვს ახლა გახსნილი აი აქ ფანჯრები და გამოიტანა აი აქ, რომელს გავუკეთოს screenshot-ი. მაგალითად აი ეს პირველი, რასაც მუშაობდით Word-ზე. თემა იყო ესეთი, რომ აქ უნდა გაგვეკეთებინა ჩვენ ასე ვთქვათ screenshot-ი, აი ეკრანს გადავუღებდა. თქვათ ერთ-ერთი ავირჩიეთ აი ეს იყო და უკვე აქ ჩაგვიგდებდა ასე ვთქვათ ჩვენს
დასკრინშოტებულ, აი, რაც გავაკეთეთ. ესე სკრინშოტიც გავაკეთეთ. აი, აქ ჩავკვირდი რაღაც სურათი, რომელიც არ ჩანს მაინდამაინც გარკვევით. მოდი კიდე ერთხელ სინჯოთ, აი, ინსერტიდან, პირდაპირ, აი, ეს. Ну, ერთ-ერთი ავიღოთ, აი, თუნდაც აი ეს იყოს და აი, ჩავკვირდი ეკრანი, გადაღებული ეკრანი, ასე ვთქვათ, პირდაპირ, რომელიც ჩვენ ავირჩიეთ. ასევე insert menu-დან ჩვენ header და footer ვნახეთ, კომენტარებსაც ვნახოთ, page-ის გადანომრა ვნახეთ და აი საინტერესოა text box-იც. აი საინტერესო საკმაოდ გამოყენებადი ღილაკია. ეხლა მაგალითად კომენტარებს რაც შეეხება, მოდი გავხსნათ მეორე ვორდი, აი ეს ფურცელი, აი მაგალითად ეხლა კომენტარებში ხო თქვა გვინდა დავაკომენტაროთ თუ რა არის მაგალითად Windows-ი, ხო? აი მაგალითად აი აქ ავირჩევ კომენტარებს და ნახეთ, მე შემიძლია აი აქ მივაკომენტარო, რომ ეს არის მაგალითად ოპერაციული სისტემა. ამიტომ აი აქ კომენტარებში ჩაურთავ. რომ ეს არის ოპერაციული სისტემა. აი ეს. ხო. ну აი აქ იქნება გვერდზე ცალკე, ან თქვათ აი ეს კომენტარი თუ რაზეა, თუ კი დავაწყაბნებთ, აი თვითონ მიგვანიშნებს, რომ ეს კომენტარი არის გაკეთებული, მაგალითად, მოდი ეს დავხუროთ. ეს კომენტარი არის გაკეთებული აი ამ ორთან დაკავშირებით. ასევე აი აქ მაგალითად მე შემიძლია ესე იგი text box-ი გამოვიყენო, თქვა აი აქ სადღაც გვერდით მინდა რაღაც ტექსტი ჩავსვა, ან ისეთ ადგილზე სადაც კურსორით მაინდამაინც ვერ აი სადღაც ზემოთ მინდა მაგალითად ხო, აი ამის ზემოთ სადღაც აი კურსორი, რომელიც მაინდამაინც ესე არ არის მოხერხებული, აი მაგალითად გამოვიყენებ text box-ს, აი ავიღებ text box-ი. ერთ-ერთი ავიღოთ ნებისმიერი აი აქ, რომელიც თვითონ რაღაც ტექსტი ჩაგიწერ, შეიძლება წაშალო delete ეს ტექსტი და რაღაც მაგალითად აკრიბო ნებისმიერი ტექსტი იგივე. არა მნიშვნელობა, რაღაც ნებისმიერი ტექსტი აკრიბო, წამოიღო შემდეგ აი ეს მარტივად და დასვა იქ სადაც გინდა. ეხლა მას ნახეთ, ფონი აქვს, ხო? თეთრი ფონი აქვს და მაგიტო არ ჩანს. შეგვიძლია ეს ფორმატირებით, ჩვენ ვიცით, რომ აი აქ შეიფილში მე თუ რაიმე ფონი გვინდა სხვა კონდეს, თუ არა საერთოდ no fill ფონი არ კონდეს აი მას. აი აქ no fill და ასევე შემიძლია ეს არ კონდეს კონტური. აი აქ ну outline და საერთოდ არანაირი კონტური არ ქონს, უბრალოდ შეგვიძლია მონიშნო წამოიღო თადო ასე ვთქვათ ნებისმიერ ადგილზე. აი ეს შეგვიძლია ეს, ან თუ გინდათ სხვა ფონი შეგვიძლია ჩავასხათ შეგინდათ. ну ანუ text box-ი ძალიან მოხერხებული არის იმისთვის, რომ აი ნებისმიერ ადგილზე სადღაც რაღაც ტექსტი ჩასვა რა. ეს არის როგორც გითხარით insert-დან text box-ი. ან შეგვიძლია აი აქ draw text box-ია კიდევ, შეგვიძლია ეს ავირჩიოთ რაღაც ნებისმიერი ასე ვთქვათ. ესეთი ზომის და ნუ ტექსტი ჩაწერო შეგვით. ეს ზომაში შეგვიძლია ეს დავაპატარაოთ და მომნიშნოთ. აი ესე ხელი მოგვიდოთ და გადავიტანოთ იქ სადაც გვინდა განვათავსოთ. ასე ვთქვათ, აი ეს მისი მასშტაბირება შესაძლებელია, როგორც გითხარით აი აქედან და ძალიან მარტივად აი ესე ჩამონათვლის სახით გავაკეთოთ. ამასაც შეგვიძლია ეს აუშალოთ, ჩარჩო, shape outline, no outline და ესეთი ჩამონათვალი გავაკეთოთ. ეხლა ეს მაუსი და მსგავსი რაღაცა ცოტა მოუხერხებელია კურსორის აქეთ-იქით მოძრაობით. ამიტომ ესე text box-ებად შეგვიძლია ეს ჩამოვაყოლო და ძალიან მარტივად გადაჭრა რაღაც თქვა დოკუმენტის დიზაინის პრობლემა. ასევე აი აქ ჩვენ ამაზე გვქონდა საუბარი სიმბოლოებზე, თუ არ ვცდები და ტექსტის ბოლოში
ან განცხადების ბოლოში ან მსგავსი რაღაც სიმბოლოები შეგვიძლია გამოვიყენოთ. სიმბოლოები მაგალითად აი თქვა ტელეფონის ნომერი ან მეილი ან მსგავსი რაღაც არის ხოლმე მიწერილი, შეგვიძლია სიმბოლოები გამოვიყენოთ. ეს ახლა რამოდენიმე ჯერ მაქვს გამოყენებული და ამიტომ არის აი აქ საწყის პოზიციაზე, თუ აქ არ ჩანს აი ამ პანჯარაში, როგორც კი აქ სიმბოლოზე დავაწყაპნებ და არ ჩანს ამ პანჯარაში, შეგვიძლია გადავიდეთ აი ღილაკში მოურ სიმბოლს და აი აქედან ავირჩევთ, თუ მაგალითად პირდაპირ არ არის გამოტანილი, რაღაც სხვა რამეა გამოტანილი აი აქ სხვა სიმბოლოები, ჩამოვშლით და აი აქ არის ვებდინგი ან ვინდინგი, ეს ორი ვარიანტი. თუ აქ არ ჩანს, შეიძლება ესეთნაირად იყოს მაგალითად ესეთ ვარიანტში, ჩამოვშლით და აი აქ ბოლოსკენ არის სავარაუდოდ აი ეს, და თუ აქაც ესე ზებნა გვიჭირს, შეგვიძლია დუბლივე ესე ღილაკს დავაჭიროთ დუბლივე და აი აქ თვითონ ჩამოიშლება მენიუ ვინდინგი ან ვებდინგი. ნახოთ, აი ჩამოშალოთ და აი აქ არის ესეთი აი ვინდინგი, თუ დუბლებს დავაჭერთ ვინდინგი ან ვებდინგი, აი ეს ვარიანტები. აი ავირჩიოთ რომელიმე და აგერ გამოჩნდა ეს სიმბოლო. მოვნიშნოთ აი ეს. კიდაც აი ეს და insert ღილაკს დაწკაპნებთ, აი ჩავარდება აი ეს სიმბოლო. შემდეგ გვინდა მაგალითად მის ქვემოთ მეილი, ხო? აი მეილის ფორმატს ავირჩიოთ, ორჯერ დაწკაპნებით, უნებავთ და ჩავარდება აი აქ. ასევე ვებ გვერდისთვის ვიყენებთ ხოლმე აი ესეთ რაღაცას. თუ აი აქ არ არის მაგალითად ვინდინგში ეს დედამიწა და მსგავსი რაღაცა, ჩამოვშალოთ და ავირჩიოთ ვებდინგი. აი აქაც უფრო სხვა ისეთი სხვა ფორმატის ასე ვთქვათ სიმბოლოები გამოჩნდება და აქედანაც შეგვიძლია მაგალითად სასურველი სიმბოლო მოკლედ ავირჩიოთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი არჩეულზე უკვე მე შემიძლია აქ ვიუთით ვთქვათ ტელეფონის ნომერი და ან აი აქ მეილზე მაგალითად. ეს ჩემი მეილი და ნომერი აგერ მიუნიშნო დოკუმენტის ბოლოში და ასე შემდეგ. ანუ ეს სიმბოლოების გამოყენებაც რომ ვიცოდეთ, ნუ და მოკლედ ნელ-ნელა სხვადასხვა მენიუს გავივლით, ასე ვთქვათ, იმას მიხედვით თუ რა დავალებები გვექნება. მაგედა ლინკები მაგალითად აი ბოლოში კიდე რაღაც მინდა მიუთითო, ხო? მაგალითად ჩემი ვიდეოს ლინკი მინდა მიუთითო, ხო? აი მაგალითად ეხლა ნახოთ. აი YouTube-ზე გადავიდე და პლუს გაკვეთილის ბოლოში მინდა მიგითითო თქვა ჩემი ვიდეოს ლინკები, ხო? აი ხო ნახოთ ეგ ერთ-ერთი ავირჩიოთ მაგალითად და როგორ დოკუმენტს როგორ მიუთითო ლინკი, რომ იქ გადავიდეს, ასე ვთქვათ. აი მაგალითად აი აქ ავირჩიო აი ეს copy და ნახეთ როგორ მოახერხო აი ეს გავაკეთო. აი აქ ლინკზე დავაწყაპნებ, აი აქ ადრესი ნახეთ, აი ადრესი მიუთითებ აი აქ ჩემ ლინკს. ოკეი, რელაქსი დაწყაპნებ, აი მივიღე ეს ლინკი. ეხა აქაც შემეძლო მე უკვე უფრო ისეთი გამეკეთებინა, აი ნახეთ, აი აქ მინდა მაგალითად სიმბოლოში მე უთითო კიდე ერთი ესეთი, აი თუნდაც აი ეს არა უბრალოდ ვებისთვის თუნდაც იყოს აი ეს არა ნიშნულობა, ესეთი ლინკი მიუთითე და აი აქ მაგალითად როგორ გადავა ეს ლინკზე. აი მაგალითად აი აქედან როგორ გადავიდეთ იქ იმ ლინკზე, აქ გვეუბნება რომ კონტროლ ღილაკი გამოიყენეთ, აი კონტროლს დააწვევი, მაუსის კურსორის ხელის ფორმას მიიღებს და აწკაპნებ და წესით უნდა გადავიდეს იმ ლინკზე. მოდი კიდე ერთხელ მოვსინჯოთ კონტროლი, შემდეგ დავაწკაპნებ აი ამ იმაზე, რა ქვია, აი ლინკზე და გადავა ახლა ჩვეულებრივ, ასე აი ჩვეულებრივ გაიხსნება ის ლინკი, რაც არის მითითებული და ესეც შეგვიძლია ასე ვთქვათ გამოვიყენოთ დოკუმენტის ბოლოში, რომ იმ ასე ვთქვათ პარამეტრებთან ერთად რაც არის მითითებული ლეოს ლინკიც მეუთითოთ. ანუ ამას ზოგადად მე ამ დოკუმენტს ინახავენ, მე თქვენ გაჩვენეთ PDF-ში და იქ ლინკი უფრო კარგად მუშაობს. ანუ PDF-ის დროს არ ჭირდება მაგალითად კონტროლზე დაჭერა და ისე გადასვლა, პირდაპირ დააწკაპნებ და გადავა.
ლინკზე, აი ესეც ასე ვთქვათ, ნახეთ. Ну, рад შეეხებოდა дизайнс, ჩვენ ეს дизайни განხილული გვაქვს რაღაც დონეზე, ეს ასე ვთქვათ, ფერთა палитრები. Ну, აი აქ მაგალითად ჩვენ განხილული გვაქვს page color-ი, ამ თლიანად შეგვიძლია page-ის ფერი შევცვალოთ, აი აქედან ნებისმიერი არჩეული. Page border-ი, ისედაც ჩვენ განხილული გვაქვს და ვიცით ეს რას ნიშნავს. აი home menu-დან ნახეთ აი ეს ყველაფერი, აი აქედან ეს იგივეა რაც მაგალითად დიზაინში აირჩიო, აი ეს ღილაკ page border. და ასევე აქ არის watermark-ი, ანუ წყლის ნიშანი. და ეს წყლის ნიშანი რაში გამოიყენება? აი ნახეთ, არის ხოლმე აი ბანკის ფურცლებზე, აი ამ მონაწერზე, რომ უკან ფონად აქვს, რომ ეს არის მაგალითად კოპია, ანუ ასლი. ხო, აი მაგალითად თუ აი აქ რაღაც დოკუმენტი მინდა, რომ ვთქვათ გაყალბებისგან დავიცან, რაღაც ჩემი ასე ვთქვათ ავტორობით, ან რაღაც გავსი მივანიშნო, მე შემიძლია აი აქედან watermark-იდან, აი ვერ ჩვენ ნებისმიერი, აი მაგალითად do not coffee მაგალითად, აი აქ თუ დააგვირდებით, აი აქ ნახეთ მითითებული აქვს, აი როგორც ფონად აი ესე. ან მე შემიძლია ნებისმიერი რაღაც ავირჩიო აი აქედან, ან თუნდაც აი custom watermark, ანუ შერჩევით აი აქ რასაც მინდა დავაწერ მაგალითად აი გიორგი მაგალითად ჯორჯი, ხო? ოკეი, რილაქსზე დაწკაპუნებით, აი მივიღე აქ ჩემი სახელი. ფერით შემიძლია შევცვალო, უფრო გამოკვეთილად იყოს, თუმცა ამიტომაც არ არის მიღებული. აი აქედან კოლორებიდან შემიძლია ნებისმიერი ფერი ავირჩიო, უფრო მუქი, fly და აი უფრო მუქად მივიღე ეს წყლის ნიშანი. აქედან შეგვიძლია მოკლედ ავირჩიო ფერი. ასევე აქ შეგვიძლია თუ არ ვცდები ავირჩიო ქართულათაც იყოს ეს ყველაფერი, თუ ნახოთ რამდენად დაინახავს ქართულ ჩანაწერს. ხო, შეიძლება ნახოთ, აბა, იმიტომ რაღაც გასწორებ. აი, ახლა ნახოთ, ახლა fly კითხვის ნიშნებით დაწერს, თუ არ ვცდები, ხო? კითხვის ნიშნები დაწერა. შეიძლება, ხო, ეგეც გასასწორებელი იქნება და მაგასაც ნახავთ, როგორ ხდება. და კიდე აქ ერთი რაც მინდა აღნიშნო, ეს გარდა იმისა, რომ მე ტექსტი შემიძლია გავაკეთო როგორც წლის ნიშანი, აი ქართულად დაინახა ჩემთან ყოველ შემთხვევაში. აქ იქნება ესეთი რაღაც, ნახეთ, სურათი. შეხედეთ, აი picture watermark-ი. თუ ამას მოვნიშნავთ, მე შემიძლია select აი აქედან ავირჩიო from file, ასევე შეგვიძლია OneDrive-დანაც. და აი ერთ-ერთი ავირჩიო მაგალითად აი ეს სურათი, insert, fly და აი ნახეთ, თვითონ სურათი იქნება როგორც აი ეს წლის ნიშანი. აი აქედან. ხო, ეს რაც შეეხებოდა აი ამ watermark წლის ნიშანს, აი ესეთი სურათის ფორმა და სტილი ექნება. რაც შეეხება layout menu-ს, ჩვენ ეს განვიხილეთ რაღაც დონეზე და შეგვიძლია ეხლაც ნახოთ მაგალითად ფურცელი, თუ ეხლა შეიძლება დაიბეჭდოს ესე, ესეთნაირ ფორმაში ჰორიზონტალურად, მე შემიძლია აი აქედან შევცვალო landscape სტილში და პირიქით ესეთნაირად აი დაიბეჭდოს. ნახეთ, მიხვდით ხო რაზეა საუბარი? არა ესე ვერტიკალურად, არამედ აი ესე ჰორიზონტალურად, და უფრო მეტი შეიძლება დაეტიოს მე ერთ გვერდზე, რა თქმა უნდა, ბუნებრივია, ხო? ესე შეიძლება დაუბეჭდოთ და თუ ეხლა მივცეთ ბეჭდას, დაიბეჭდება ესეთ მდგომარეობაში, აი A4-ის ფორმატი. რაც შეეხება merging-ს, თქვენ როცა უკვე საგამოცდო საკითხების ასე ვთქვათ, საგამოცდო საკითხზე მუშაობას დაიწყებთ, პირველ რიგში იქ მითითებული იქნება merging-ს, ანუ მინდვრები. მინდვრები ნიშნავს, რომ აი ესენი რა, საიდან ჩვენ უნდა დავიცვათ მინდორი და მუშაობა დავიწყოთ.
აი აქ მაგალითად customer ჯინში, ახლა ესენი არიან სტანდარტულად არჩეულები, თუ რომელიმე საერთჩევთ, აი ხედავთ რომ რაღაც ცვლილებები ხდება აი აქ, ხო აი მაგათ თუ ამას ავირჩევთ, ბუნებრივია რაღაცა ცვლილებები ხდება იმ მინდვრების მიხედვით, აი მაგალითად რაც არის მითითებული, აი ნახეთ როგორ ხდება. აი აქ მე მაშინ custom merging-ში როცა შევალთ, ჩვენ აქ გვექნება top, ანუ ზემოდან რამდენად იყოს, რამდენი სანტიმეტრით იყოს left-ი, რამდენი სანტიმეტრით იყოს bottom-ი, ანუ ქვემოდან და right, ანუ მარჯვნივ. მე აი შემიძლია აქ შევცვალო ბუნებრივია მაგალითად, აი 5, აქაც მაგალითად იყოს 5. რომ რაზეა საუბარი, ეს უნდა ვიცოდეთ. აქაც 5 სანტიმეტრია. თუ ახლა მე აი აქ ოკეის მივწევ, ნახეთ აბსოლუტურად აი სხვა ფორმას მიიღებს, რომ აი ზემოდან 5 სანტიმეტრი დაცილა და რა თქმა უნდა ერთ გვერდზე აღარ დაეტია და ბუნებრივია განმოვიდა მეორე გვერდზე. ანუ აქედან დავიწყებთ მინდვრების გასწორებას, რომ რა პარამეტრიც იქნება მოცემული, ის პარამეტრები იყოს დაცული. ასევე მაგალითად აი აქ რამდენ მათ იყოს აი ორად ნახეთ. ეხლა აი აქ მოდი ამას მე ჩვეულებრივ სტანდარტულზე დავაყენებ, ან უფრო მარტო ესეთ რაღაც ესე ავიღებ, ხო? ნახეთ ეხლა ერთ გვერდზეა მოცემული, ხო ეს ყველაფერი. მე თუ ავიღებ მაგალითად რამდენიმე სვეტად მინდა, ხო? აი აქ თუ მაგალითად ნახეთ, ორ სვეტად განლაგდება ეს ყველაფერია ესეთნაირად. ან მოდი დავაკოპირებ ახლა მე უფრო კარგად რომ იყოს ჩვენთვის გასაგები, ნახეთ. მოდი ამას მე დავაკოპირებ. ეს არ მჭირდება, გავშალოთ ეს. და აი აქ მაგალითად გადავიდეთ ახალ გვერდზე, ახალი გვერდი გავხსნათ. და მე თუ აი ამას მაგალითად ახლა მოვნიშნავ და layout-ში გადავალ, მივცემ რომ ეს იყოს ორი სვეტი, აი ესე გადმობიდან და იქნება ორ სვეტად, თუ იქნება სამი, ნუ მოვნიშნოთ და რამდენსაც მეუთითებ აქ იმენად დამიყობს აი ამ სვეტებს. დანარჩენი მენიუ ნელ-ნელა რა თქმა უნდა გავაკეთებთ. აი ახლა მაგაც კიდევ აი სკოლიო ხვი ამას თუ გახსოვთ, აი ციგნებში რაღაც სიტყვა იყო განმარტებული და ფურცლის ბოლოში იყო განმარტება, ხო? აი მაგალითად აი ფოტოშოპი რა არის, ხო, სიტყვაზე. აი აქ insert footnote და ბოლოში მაგალითად ეს არის გრაფიკული პროგრამა, ხო? აი ქართულად მივაწერთ, ხო? გრაფიკული დიზაინის პროგრამა, ხო? აი მაგალითად ახლა იგივე, აი აქ არის მოცემული აი ერთიანი, ხო? თუ ამას დავაც გაპუნებთ აი აქ ნახავთ რომ აი ეს რაღაც განმარტება აქვს, ამას ეკნება ბოლოში განმარტება, ხო? აი ეს არის იგივე მაგალითად აი აქ ავიღოთ იგივე ილუსტრატორი, ხო? აი ფუტნოტი გადანომრავს ავტომატურად, აი მეორე ესეც მაგალითად 2D დიზაინის პროგრამა, ხო? აი მაგალითად აქაც გადანომრა 1, 2 და აი ამის განმარტებები არის ქვემოთ აი მოცემული 1-ის და 2-ის. აი ესეთი ასე ვთქვათ, აი ამას ნიშნავთ insert footnote. აქედანაც ასევე თუ ბევრია ესეც აი next-ი და პრევიევი, აი პირველზე გადავედით თუ გვინდა, ну შემდეგზე. აი აქ ავტომატურად გადავიდა მეორეზე და ასე შემდეგ რა, ეს ასე ვთქვათ გადამრთველებია, შეიძლება ესე ითქვას. Ну დანარჩენი ხა ნელ-ნელა ამას გავივლით, ან იგივე კომენტარები როგორც გითხარით ნახეთ, ნელ-ნელა გავივლით ასე ვთქვათ დავალების მიხედვით აი ამ ყველაფერს. არის ხოლმე ხშირად რომ როდესაც აი კითხვის რეჟიმში მაგალითად როგორ უნდა გადავიდეს, აი ეს არის კითხვის რეჟიმი ასე ვთქვათ, ხო? escape-ით გამოხვალ page-ის რეჟიმი მაგალითად რაც არის აი ეს თვითონ და აი ხშირად არის ხოლმე რომ მაგალითად
როდესაც რამეს გახსნი დოკუმენტს, როდესაც რამე დოკუმენტს გახსნი, ხშირად არის ხოლმე, რომ რამოდენიმე გვერდზე იხსნება რა, ანუ აი ესეთნაირად შეხედეთ, აი მაგალითად აი ესეთნაირად გაიხსნება გვერდი. რამოდენიმე ფურცლი გვერდი გვერდხო. აქ მეუთითებ one page და ესე გაიხსნება როგორც ასე ვთქვათ ერთი გვერდი. შეიძლება ესე მეუთი თუ ასე ვთქვათ. მოკლედ აი ეს ნიუანსები ახლა ჩვენ რაც განვიხილეთ, გადავლეთ ამას თვალი და პლუს შემდეგ უფრო ასე ვთქვათ პრაქტიკულად ასე ვთქვათ დავაპრაქტიკებთ იმას რაც ახლა განვიხილეთ მაგალითად თეორიაში. ძირითადად თქვენი დავალება იქნება, რომ რაღაც დოკუმენტი შექმნათ, მე კიდე ჩაგიგდებ დავალებებს და იმ დოკუმენტს დაამატოთ, ის მაგალითად რაც გამოვიყენეთ ჩვენის წლესნიშანი, დაამატოთ მაგალითად აი აქ სიმბოლოები, დაამატოთ ლინკები, დაამატოთ smart ჩანართები და ასე შემდეგ. ანუ ეს იქნება ასე ვთქვათ თქვენი დავალება. აი რა შეიძლება ახლა აი ამ PDF ფორმატ ჩვენ ეს ერთხელ ნახეთ და კიდე ერთხელ ნახოთ, აი თუნდაც იგი ლინკი როგორ მუშაობს PDF-ში. PDF ფორმატს ვინახავთ შემდეგნაირად. ნახეთ, ასე იგი ფაილიდან იგივე Ctrl S, ეს პანჯერა კლავიატურის კომბინაციიდან Ctrl S იქნება. Save as. ანუ ბრაუში მიუთითოთ ჩვენი ერთ-ერთი ფოლდერი არ აქვს მნიშვნელობა, თქონდათ დესკტოპი. სახელს თუგნებავთ და არქმევთ ფაილ ნეიმში და პლუს შენახვის ტიპში მიუთითებთ PDF-ი. Save-ს როგორც კი გავაკეთებთ, ნახეთ აი აქ. ეს გაიხსნება ავტომატურად PDF ფორმატში. აი ეს იქნება PDF-ი. ზუსტად იგივე რა თქმა უნდა რაც გაგვიკეთებია და უბრალოდ აი აქ არის ლინკი, სადაც არ ჭირდება უკვე კონტროლ ღილაკზე დაჭრა როგორც Word-ში, პირდაპირ დააცკაპუნებ თუ არა Hello, ანუ იცევა თანხმობას და პირდაპირ გადადის იმ ლინკზე, რა ლინკიც გვაქვს. აი აქ მითითებული. და ეს იქნება ასე ვთქვათ ჩვენი PDF ფორმატი. და ძირითადად მე გითხარით, რომ CV და მსგავსი რაღაცები ძირითადად უკვე PDF ფორმატში ინახება და თქვენი დავალებაც სწორედ ეს იქნება, რომ მსგავსი რაღაცები ეს გააკეთოთ ტექსტის ბოლოში და პლუს ეს კოლიუები და მსგავსი რაღაცები რაც გავაკეთეთ ჩვენ იგივე სკრინშოტებიც შეგიძლიათ გამოვიყენოთ და აი ესენი აი აქ ასე ვთქვათ ფურცლის ბოლოში ასეც მიამაგროთ. პლუს ასევე ჰედერი და ფუთერი, მოკლედ დავალების სახით მე გადმოგიგზავნი თქვენ დავალებას სურათის სახით და უკვე იმ სურათის სახიდან თქვენ უნდა აწყოთ Word-ის დოკუმენტი.